საავტორო დავა მთიელის მუსიკის გარშემო კომპოზიტორ იაკო ბობოხიძის ოჯახი ლუდი მთიელის სარეკლამო რგოლის შემქმნელებს საავტორო უფლებების დარღვევაში ადანაშაულებს. კომპოზიტორის შვილის ია ბობოხიძის განცხადებით რეკლამაში გამოყენებული კომპოზიცია იაკობ ბობოხიძის მიერ დაწერილი სიმღერაა სახელწოდებით. თენდები, რომელიც მუსიკოსმა გოდერძი ჩოხელის ფილმისათვის 64 გრიტებისათვის 25 წლის წინ შექმნა სარეკლამო რგოლში, მისი გამოყენება კი უნებართოდ მოხდა. რეკლამისათვის მუსიკა ბრავო რეკორდსმა ჩაწერა. კომპანიაში ამბობენ, რომ სარეკლამო რგოლისათვის იაკობ ბობოხიძის კომპოზიცია არ გამოუყენებიათ და მთლიანად ხალხურ მოტივებზე არის შექმნილი. დაბას საქართველოს ავტორთა საზოგადოების სპეციალური შექმნილი კომისია იხილავს და საბოლოო გადაწყვეტილება რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი. მიუტანეთ თქვათ იმათი შესრულებული რაც იყო მის სარეკლამო რგოლი, მივიტანეთ ჩვენი ორიგინალური მუსიკა, რომელიც ნოტებიდან არის დაკრული. და ახლა დაინიშნა კომისია, ახლა საინტერესოა. Two, ეს ჩვენ ერთხელ მართლა მოხდა, რაც არ მგონია, რომ მოხდა ის, რომ საკომისიის სამივე წევრი ერთად დაყრდა და ვერ გაიგეს, რომ ნამდვილად ის მუსიკა, მაშინ მეძულებული ვიქნებით შევიტანო სარჩელი. მოვიყვანეთ ჩვენ პროფესიონალი მუსიკოსი, ბატონი თამაზი, რომელმაც შეასრულა ფანურზე მთიულური კილოთი, ასე ვთქვათ, გარკვეული ფრაზები. შემდეგ ჩვენმა ხმის რეჟისორმა აიღო და მიჭრა, მოჭრა და დაალაგა და ასე ვთქვათ, მიუსადაგა გამოსახულებას. მეტი არაფერი. იქ არანაირი ფიქრი იმაზე, რომ ეს რამეს გავს, არ ყოფილა. შემთხვევაში თუ დადასტურდა, რომ ნამდვილად გამოყენებულია ნაწარმოები ავტორის, მაშინ შესაბამისად მოუწევს სარეკლამო კომპანიას გადაიხადოს კანონით გათვალისწინებული საზღაური ნაწარმოების გამოყენებისთვის, ხოლო თუ ასეთი გამოყენებას ადგილი არ ქონია, მაშინ რა თქმა უნდა იგი თავისუფალი იქნება ლიცენზიით გათვალისწინებული თანხის გადახდის.